საოკუპაციო ძალების მიერ საქართველოს მოქალაქის მკვლობას გამოეხმაურა დედაქალაქის მერი პირდაპირ ეხლა გთავაზობთ კახაკალაძის განცხადებას. Უმძიმესია ეს დანაშაული, რაც სოფელ კირბალთან რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოხდა. საქართველოს კიდევ ერთი მოქალაქე მოკლა ბოროტებამ, რომელსაც რუსული ოკუპაცია ჰქვია, უსამძიმრებ ახლობლებს, მეგობრებს, სრულიად საქართველოს. Საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ თქვენ იცით, რომ ერთი ადამიანი არის გატაცებული და ყველა შესაბამისი უწყება მუშაობს იმისთვის, რომ დროულად მოხდეს მისი დაკავებულის დროული განთავისუფლება. საქართველოს ეს ორი ისტორიული რეგიონი არის, ვიცით, ჩვენ ოკუპირებული და ეს არის ის მძიმე მემკვიდრეობა, რომელიც წილან ხელისუფლებისგან გვერგო. დღეს ყველაზე დიდი გამოწვევა ეს არის ის, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების დიდი ნაწილი არის ოკუპირებული რუსეთის მხრიდან და მომავალში ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მოხდეს დეოკუპაცია, მოხდეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქისთვის.